რამდენიმე თვის წინ ზუსტად ამ ადგილიდან ჩვენ შევკირდით ჩვენს დევნილ მოსახლეობას, რომ წლის ბოლომდე 360 ოჯახს განვასახლებდით ამ ახალაშენებულ ბინებში და როგორც ხედავთ, მიუხედავად იმ რთული ვითარებისა, რომელიც არამხოლოდ ქვეყანაში, არამედ გლობალურად არის მსოფლიოში, ჩვენ მაინც შევძელით და შევასრულეთ დანაპირები. განსაკუთრებით მივესალმები ჩვენს დევნილ მოსახლეობას. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ევროპული სტანდარტების შესაბამის თანამედროვე უბანში, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ დევნილი ოჯახებისთვის ააშენა. პირველად, სამეგრელოს რეგიონში მესამე მეოთხე კატეგორიის ყველა ნგრევადი ობიექტი დაიხურა და იქ მცხოვრებ დევნილებს ახალი ბინები გადავეცათ. ნამდვილად იყო უპრეცედენტო ბინების გადაცემა. თქვენ იცით, რომ ჩვენ დავხურეთ სამეგრელოს რეგიონში 68 გრევადი ობიექტი, რომელზეც იყო მესამე და მეოთხე ხარისხის გრევადობის დასკვნა და პრიორიტეტად მივიჩნიეთ, რა თქმა უნდა, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის უნდა შევქმნათ უსაფრთხო გარემო, გადაეცა ბინები 360 დევნილ ოჯახს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიაზრებთ, რომ არ შეიძლება ერთი გადაცემის პირობებში მოხდეს ყველა დევნილი ოჯახის დაკმაყოფილება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვადასტურებთ, რომ ეს სფერო რჩება მთავრობის პრიორიტეტად და შემდეგ წლებშიც მოხდება დევნილების მასშტაბური განთავსება. აქედან გამომდინარე, ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დაანონსდეს კონკრეტულად ამ ლოკაციაზე შენდება კიდევ 5 კორპუსი, სადაც დამატებით განსაკუთრდება 600 დევნილი ოჯახი და ასევე დევნილების სააგენტოს გამოცხადებული აქვს მენაშენი და შესყიდვის პროგრამა, სადაც დამატებით ჩვენ შევისყიდით 500 ბინას დაგეგმილი გვაქვს სამეგრელოს მასშტაბით დავხუროთ ყველა ნგრევადი ობიექტი და ასევე რა თქმა უნდა მოხდეს სხვა დევნილი ოჯახების, რომლებიც კრიტერიუმებით განსახლდებიან სხვა პროგრამით, მათი განსახლებაც. სამეგრელოს რეგიონში 68 ნგრევადი ობიექტი დავხურეთ და ზუგდიდში ბარამიას ქუჩაზე 360 დევნილ ოჯახს გადავეცით ახალი საცხოვრებელი სახლები. აღნიშნული პროცესი მომავალში აქტიურად გაგრძელდება. 2021 წელს დაგეგმილია 600 დევნილი ოჯახის განსახლება. მნიშვნელოვანია, რომ შემდეგი ეტაპი განსახლების იქნება დევნილის სოციალური კრიტერიუმებით გათვალისწინებული ქულებით.